საათზე. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 12 საათზე სტუდიაში ლიზა ციკლაური მუშაობს. გამოშვებაში თქვენ ნახავთ. რუსული მხარის გამოხმაურება სალომე ზურაბიშვილის ინტერვიუს, დუმის დეპუტატის განცხადება. ხანძარი ქვეყნის მასშტაბით შიდა ქართლში ცეცხლის ქრობის პროცესი გრძელდება. პროტესტი ფოთში, რას ითხოვენ ადგილობრივები? რუსეთის პასუხი საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივას. დუმის საგარეო კომიტეტის საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის განცხადებით, რუსეთ-საქართველოს შორის ნორმანდიული ფორმატით მოლაპარაკებების იდეა თავისებურად გამოიყურება, რადგან ეს ფორმატი სრულიად განსაკუთრებულ სიტუაციას უკავშირდება. დიმიტრი ნოვიკოვის თქმით, რუსეთ-საქართველოს შორის პრობლემები მხოლოდ ორ ქვეყანას უკავშირდება. რუსეთ-უკრაინის შემთხვევაში კი განსხვავებული ვითარებაა. რუსი დეპუტატის ინფორმაციით, უკრაინასთან მიმართებაში რუსეთის უთანხმოება უკავშირდება ფაქტს, რომ დონეცკის და ლუგანსკის რეგიონებში დიდი რაოდენობით რუსეთის მოქალაქე ცხოვრობს და რუსეთი პასუხისმგებელია მათ დაცვაზე. ეს ორი ფუნდამენტურად განსხვავებული ამბავია, ორი სრულიად განსხვავებული სიტუაცია. მეჩვენება, რომ ნორმანდიულ ფორმატზე საუბარი, როგორც რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებისთვის გამოყენებული, როგორც ჩანს, რბილად რო ვთქვათ, ხელოვნურად არის შედგენილი, აღნიშნა ნოვიკოვმა. შეგახსენებთ, საქართველოს პირველი არხისთვის ექსკლუზიურად მიცემულ ინტერვიუში სალომე ზურაბიშვილმა რუსეთის ფედერაციასთან მოლაპარაკებას მაღალ პოლიტიკურ დონეზე აყვანის აუცილებლობაზე გაამახვილა ყურადღება. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ სასურველია ქვეყანას რუსეთთან სხვა ფორმატშიც ჰქონდეს კომუნიკაცია. ტიპში შედგა ახალი წესი, რომ უკვე მესამე დღეა ხანძარს ებრძვიან შიდა ქართლში, ატენის ხეობასა და რკონში. დილიდან ცეცხლის ქრობის პროცესში სასაზღვრო პოლიციის ორი ვერტმფრენი ისევ ჩაერთო. ადგილზე რჩება 160-მდე მეხანძრე მაშველი. სტიქიის ზონა დატოვა თავდაცვის სამინისტროს ტექნიკამ. ამ დროისთვის სოფელ 40-ში დღეში ხანძრის 5 კერიდან 4-ია ლიკვიდირებული. ცეცხლის ღია კერები რჩება სოფელ რკონში. ცეცხლი დასახლებული ზონიდან დაახლოებით 15 კილომეტრში გაჩნდა. ხანძრის გამომწვევი მიზეზის დასადგენად გამოძიება მიმდინარეობს. ცეცხლის ქრობის სამუშაოები მიმდინარეობდა ინტენსიურად დილიდან ისევ განახლდა. ძირითადად კერები ლოკალიზებულია, ლიკვიდირებულია 4 კერა. დარჩენილ კერებზე მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები, რასაც ახორციელებენ მეხანძრე მაშველები, მაგათთან ერთად მუშაობენ სატყეო სააგენტოს თანამშრომელები. ლიკვიდაცია არ არის, მიმდინარეობს მუშაობა. მუშაობს დაახლოებით 100-მდე მეხანძრე არის მობილიზებული ყონის ხეობაში და იქაც მუშაობს ავიაცია. ყონის ხეობაში დაახლოებით დაკვამლიანება გვაქვს და არაღია ცეცხლის კერები, დაკვამლიანება არის დაახლოებით 5 ჰექტარზე. არასრულწლოვნების მარცაჯულების კოდექსში მხარვეზების გამოსასწორებლად საკანონმდებლო ცვლილებები იგეგმება. 15 წლის მოზარდის გარდაცვალების შემდეგ შექმნილ მაუწყებათა შორისმა კომისიამ 4 სამინისტროს ხედვა მოისმინა. აპრილიდან თბილისში პოლიციის სპეციალური სამმართველო ამოქმედება. ცვლილებებია მოსალოდნელი სკოლებშიც. მოსწავლეების უსაფრთხოების დასაცავად ფსიქოლოგები და მანდატურების სამსახურის გაძლიერებაც იგეგმება. სამუშაო ჯგუფის შეხვედრას მესამე სექტორის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. დისკუსია თემაზე 10 იანვარს გაგრძელდება. შინაგან საქმეთა სამინისტროს 1 აპრილიდან 2020 წლის თბილისის მასშტაბით ექნება არასრულწლოვანთა სამმართველო, სადაც იმუშავებენ არასრულწლოვნებზე სპეციალიზებული გამომძიებლები. შევთანხმდით იმაზე, რომ განათლების სამინისტრო შემდეგ შეხვედრაზე უკვე მოიტანს კონკრეტულ წესს, რას აკეთებს მასწავლებელი, რას აკეთებს სოციალური მუშაკი, რას აკეთებს მანდატურის სამსახური. ჩვენი პოზიცია ძირითადად არის ის, რომ საპოლიციო მექანიზმებზე მეტად უფრო აქცენტი გაკეთდეს სოციალურ განათლების სფეროებზე და ამ უწყებებმა აიღონ უფრო მეტი პასუხისმგებლობა კონფლიქტური სიტუაციების გამკლავების დროს და ასევე მნიშვნელოვანი არის უშუალოდ პოლიციის საქმიანობისას გაძლიერდეს მაკონტროლებელი მექანიზმები. ჩვენი ორგანიზაციის არსებითად მნიშვნელოვანი იყო, რომ ყველა ბავშვი დაცვით, ყველა ბავშვი ადვოკატთან ერთად და ამაზე
ფონზე კარგი ტენდენციაა, რომ ადმინისტრაცია, პრემიერის ადმინისტრაცია ამას ხარს უჭერს და კონკრეტული დავალებებიც გაიცა. იმედი მაქვს, რომ ეს იქნება ის თემა, რომელზეც არავინ ჩვენ ყოველ შემთხვევაში ამას არ დავთმობთ. საჭიროა ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისების გაშლა, კრიზისული სერვისის ისე მოწყობა, რომ დღე და ღამე მუშაობდეს. რასაკვირველია, განათლების სისტემაში სკოლა უნდა იყოს გარკვეულწილად თვითკმარი, რომ კრიზისი მართოს. უზენაეს სასამართლოში გასამწესებელი მოსამართლეების საკითხზე იმსჯელებენ დღეს იუსტიციის საბჭოში. საუბარია დარჩენილ 6 ვაკანტურ თანამდებობაზე. აპლიკანტებს საბჭო გასაუბრების ეტაპზე გადასული 50 კანდიდატიდან შეარჩევს. სწორედ დღეს გაირკვევა იმ პირთა ვინაობა, რომელთა ხმათა უმრავლესობითაც დაამტკიცებენ. მათ გასაუბრება საბჭოში უკვე გავლილი აქვთ. ამიტომ კანდიდატებს მხოლოდ პარლამენტში მოусვენენ. იმ შემთხვევაში თუ საკანონმდებლო ორგანოში ვაკანსიების შევსება ვერც ამჯერად მოხდება, კონკურსი ხელახლა გამოცხადდება. შემდეგ შემოხთავაზე ცოტნე გამსახურდია ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დრომდე სტაბილურად მძიმეა. პაციენტი ექიმების დაკვირვების ქვეშ მართვით სხვადასხვაზე რჩება. მედიკოსის ინფორმაციით მკურნალობის მოცულობა ამ ეტაპზე უცვლელია. დაგეგმილია ტომოგრაფიული გამოკვლევა, რაც შეეხება ოჯახის სურვილს. ცოტნე გამსახურდიას უცხოეთში გადაყვანაზე ექიმის თქმით ეს მხოლოდ მათი გადასაწყვეტია. პაციენტის მდგომარეობა ბოლო პერიოდის განმავლობაში არ შეცვლა. კლავინდებურად მძიმე რჩება, არ იგეგმება არანაირი ჩალება გარდა დაგეგმილი საკონტროლო გამოკვლევებისა. ეს არ არის გადაუდებელი გამოკვლევა, ეს არის წინასწარ შეთანხმებით დაგეგმილი. ცოტნე გამსახურდიას ოჯახის ადვოკატი თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოში გვიან ღამემდე იმყოფებოდა. მისი თქმით, საქმის მასალებს გაეცნო, რომლითაც ბრალდებულების ვერსია ბათილდება. თითქოს კონფლიქტის ინიციატორი სწორედ გამსახურდია იყო. პირველი პრეზიდენტის შვილის დაჭრის ფაქტზე თავდაპირველად სამართალდამცავებმა 5 პირი აიყვანეს. განზრახ ბრალობის მცდელობისა და დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით დაკავებულებს აკკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა მიუსაჯეს. დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით დაკავებული თორნიკე ქვათაძე კი საქალაქო სასამართლომ აკკვეთის ღონისძიების გარეშე დატოვა და სხვათა დარბაზიდან გაათავისუფლა. თბილისის დედაქალაქის ბიუჯეტს საკრებულოში კომისიები განიხილავენ. მთავარი ფინანსური დოკუმენტი $1,200,000,000-ით განისაზღვრა. 17 მილიონი სოციალური საჭიროებებისთვისაა განსაზღვრული, 430 მილიონამდე ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და ეკოლოგიის გაუმჯობესებისთვის კი 111 მილიონი არის გათვალისწინებული. ოთარ გრიგოლიას თქმით, პირველადი პროექტის შემოტანის შემდეგ კორექტირება გარეუბნების ბიუჯეტებზე მოხდება, მაგალითად გლდანის, სამგორისა და ნაძალადების გამგეობების დაფინანსება გაიზარდა, რომელიც თბილისის საჭირო ყველა მიმართულებას მოიცავს. დედაქალაქის ბიუჯეტს ხვალ საკრებულოს სხდომაზე დაამტკიცებენ. საბოლოო ვარიანტის განხილვა მიმდინარეობს, თუმცა ჩვენ პრაქტიკულად შეთანხმებულია უმრავლესობა, თუმცა შეიძლება იყოს გარკვეული კითხვები. თუმცა ჩვენ წლის განმავლობაში ველოდებით, რომ ბიუჯეტი გაიზარდება $1,300,000,000-მდე, ესეც თავისთავად უპრეცედენტო ციფრია. რაც თავისთავად ცხადია მოგცემს საშუალებას იმისა, რომ გაცლებთ რომ მეტი პროექტები გავაკეთოთ, ჩვენ მოგიხსენებათ, რომ ძალიან ბევრი პროექტი კეთდება ინფრასტრუქტურული თბილისში და ეს ინფრასტრუქტურული მიმართულება გაგრძელდება. დაახლოებით 430 მილიონი დაიხარჯება. 2020 წლის ბოლოსთვის ჩვენ გეგმავთ, რომ დაახლოებით დამატებით 200-ზე მეტი ავტობუსი შემოვიყვანოთ. სოციალური დახმარებები თბილისის ბიუჯეტში ასევე ის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. პროტესტი თბილისის მერიასთან ადგილზე სოფელ ლისის და ახალი იპოდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული ნაკვეთების მფლობელები იმყოფებიან. ისინი ახალი გენერალური გეგმის შედეგად მიღებულ გადაწყვეტილებას აპროტესტებენ და მათი თქმით, ნაკვეთები, რომლებსაც წლები აფლობენ, მშენებლობის უფლება შეეზღუდათ აღნიშნულ ნაკვეთებზე. პროტესტის მონაწილეებმა სპეციალური განცხადება შეიტანეს მერიაში და აღნიშნეს, რომ მერიამ მათი საკითხის გადაწყვეტა გააჭიანურა. რატომ მისცეს რეკრეაციული ზონა ამ ტერიტორიას, სადაც ერთი ბუჩქიც კი არ არის. ეს წინა ხელისუფლების დროს მოხდა მართალია, მაგრამ რეკრეაციულ ზონაში რაღაც გარკვეული მშენებლობის უფლებები მაინც იყო. და არ ვიცი, ეხლა ამ ხელისუფლებამ ადგა და ეს რეკრეაციული ზონაც მოხსნა, რაღაც კონტურს მიღმა დააყენა თელი ეს ტერიტორიები და რაღაც ისეთი ფასის თავაზობენ მოსახლეობას, რაც რაღაც ხევსურეთშიც არ აღირს ალბათ $7. მხოლოდ ერთს ვითხოვთ ჩვენ, რომ მოიხსნას რეკრეაცია და მოგვეცეს უფლება საცხოვრებელი სახლის აშენების და ასე შემდეგ დასახლების.
პროტესტი ფოთში თევზის უსიამოვნოს სუნთან დაკავშირებით შექმნილი საინიციატივო ჯგუფის წევრები და რიგითი მოქალაქეები ნავსადგომთან არიან შეკრებილები. ისინი მთელი ღამის განმავლობაში პატრულირებდნენ ადგილზე. საინიციატივო ჯგუფის წევრები მიიჩნევენ, რომ საკითხზე შეთანხმება ბოლომდე არ არის მიღწეული და ქაფში დატვირთულ მანქანებს ტერიტორიაზე არ გაატარებენ. შეგახსენებთ, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა განაცხადა, რომ ქარხანა, რომელშიც სანიტარული ნორმები არ იქნება მოწესრიგებული, დაიხურება. ასევე გაჩერდება იმ ქარხნის სამუშაო პროცესიც, რომლის მიზეზითაც ქალაქში თევზის უსიამოვნოს სუნი გავრცელდება. შექმნილია საინიციატივო ჯგუფი, რომელიც ფოთში მონიტორინგს გაუწევს აღნიშნულ პრობლემას და კომუნიკაცია ექნება ხელისუფლებასთან. ამ სიტუაციის მოგვარება ქალაქში რო იყო სუფთა სუნი, ქარხნები ამ ეტაპზე გაჩერებულია. ეხლა დილით 2 მანქანა იყო მოსული, როგორც განაცხადეს, რომ ამოაქვთ ის სიბინძურე სხვიდან, რაც არის ეხლა ჩაღვრილი. როგორც გავიგე ამ პირებისგან, მანქანა როგორც კი გამოაჩვენ არ გაუშვებთ, შევამოწმებთ, რომ თევზი არ იყოს შენ. ჩვენ ამ ქალაქს ეხლა დარაჯობთ, რომ კონდეს სუფთა ჰაერი. 24-ის შემდეგ ქალაქში ცუდი სუნი არ ყოფილა. ჩემი აზრით ეს იმის შედეგია, რომ მთავრობიდანაც, გუბერნატორიდანაც მივიღეთ დაპირება, რომ არ იქნებოდა ქარხნები არ ამუშავდება მანამ სანამ არ გამოსწორდება სიტუაცია. ჩვენ უბრალოდ იმიტომ ვდგავართ აქ, რომ რამე შეცდომა არ გაეპაროს ვინმეს, ან სულ ისევ ისე სიტუაცია რო არ გაგრძელდეს, ვიქნებით მანამ სანამ ჩავთვლით საჭიროდ. კულტურის სამინისტროს დამოუკიდებელ უწყებად გამოყოფის მოთხოვნას უერთდება კულტურის პალატის თავმჯდომარე. აღნიშნულთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრს, პრეზიდენტს და პარლამენტის თავმჯდომარეს სპეციალური მოთხოვნით მიმართეს. დავით ოქიტაშვილის განცხადებით, ის თავიდანვე წინააღმდეგი იყო სამინისტროს გაერთიანების. ჩემი ხელმოწერა იმიტომ არ არის, რომ მე ვემსახურები ქართულ კულტურას, მე ვარ სახელმწიფო სტრუქტურა, საქართველოს კულტურის პალატა და ჩემგან ეს იქნებოდა უხერხული, იმიტომ რომ მე გამოვდიოდი მხარე. მაგრამ მე ყოველივე ვეთქი და როდესაც ეს გაერთიანება მოხდა, ვიყავი წინააღმდეგი. ეს იყო უდიდესი შეცდომა, რომელმაც გამოიწვია დეგრადაცია ძალიან ბევრ დარგებში და ძალიან ბევრი მიმართულები და მე ვფიქრობ, რომ ამ აზრზეა დაახლოებით 90%, რომ აუცილებლად უნდა კულტურა ცალკე იყოს. კულტურისა და სპორტის სამინისტროს, განათლების და მეცნიერების სამინისტროსგან გამოყოფას ითხოვს პოლიტიკური გაერთიანება ლელო საქართველოსთვის. პარტია სისტემური რეფორმის აუცილებლობასაც უსვამს ხაზს. მედიამეტრეველის თქმით, პრობლემების გადაწყვეტას სამინისტრო ვერ ახერხებს და მას ქვეყნის პრემიერ-მინისტრის ყურადღება სჭირდება. ძალიან ხშირად საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს სრულ სოლიდარობას უცხადებს ქართულ არტისტებს და ჩვენს შემოქმედებითი სფეროს წარმომადგენლებს, რომელმაც გუშინ გაავრცელეს ძალიან სერიოზული და საგანგაშო განცხადება. ჩვენ სრულად ვიზიარებთ მათ პათოს, თუმცა აქვე გვინდა სრული პასუხისმგებლობით აღვნიშნოთ, რომ კულტურის სფეროს გამოყოფა გაერთიანებული სამინისტროდან ვერ მოაგვარებს იმ ძირეულ პრობლემებს, რომლებიც ამ სისტემაში დაგვეჭდა. საჭიროა მნიშვნელოვნად შეიცვალოს დამოკიდებულება და ხედვა კულტურის მიმართ. ვაქცინაციის საკითხზე ჯანდაცვის მინისტრის პოზიციას აკრიტიკებს ზურაბ ჭიაბერაშვილი. ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის თქმით, ეკატერინე ტიკარაძემ საზოგადოებაში აცრების მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით უფრო მეტი შეკითხვა გააჩინა. ოპოზიციონერი დეპუტატის კრიტიკა დაიმსახურა მინისტრის კიდევ ერთმა მოსაზრებამ, რომელიც ფარმაცევტული კომპანიებისთვის მოგების მარჟის შესაძლო დარეგულირებას ეხება. ჭიაბერაშვილი მიიჩნევს, რომ მოგების მარჟის შემცირება გამოიწვევს მედიკამენტების დეფიციტს. მისი თქმით, წამლების გაზრდილი ფასების ფონზე მოსახლეობისთვის შეღავათი იქნება, თუ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას მედიკამენტის კომპონენტიც დაემატება. ჯანდაცვის მინისტრი გამოვიდა ვაქცინაციის წინააღმდეგ, უწოდებ დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს ჩაატაროს ფართომასშტაბიანი კამპანია იმისათვის, რომ საზოგადოებაში აღდგეს ნდობა იმუნიზაციის, ვაქცინაციის მიმართ. მეორე საკითხი, რასაც მინდა გამოვეხმაურო, ეს არის მედიკამენტები. ერთადერთი სწორი გამოსავალი არის, რომ ესენციური მედიკამენტების ჩართვა მოხდეს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში. ტელეკომპანია კავკასიასთან აქცია იმართება. სამოქალაქო აქტივისტები და მოძრაობა შეცვალეს წევრები ტელეკომპანია კავკასიას და TV პირველს მხარდაჭერას უცხადებენ. როგორც აქციის მონაწილეები ამბობენ, ხელისუფლება ყველა იმ ტელევიზიის გაჩუმებას ცდილობს, რომლებიც კრიტიკულად არიან განწყობილნი. შეგახსენებთ, ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა იმ ტელეკომპანიების ანგარიშებს, რომელთაც გადასახადები არ ჰქონდათ გადახდილი, ინკასო დაადო. ამ ჩამონათვალში მოხვდნენ ტელეკომპანიები რუსთავი 2, TV პირველი და კავკასია.
ბიზნესმენმა გადაწყვიტა ყველა ის ტელეკომპანია გააჩუმოს, რომელიც არ ემორჩილება მას, არ აუცილებს სახელმწიფო ნარატივს, არ საუბრობს გამოდევებით იმაზე, რომ ეს ქვეყანა აშენდა და აღმშენებლობის პერიოდი არის და ჯის უბრალოდ აი ამ ტელეკომპანია კავკასიას ტელეკომპანია პირველს და ყველა იმ ტელევიზიას, რომელიც არის კრიტიკულად განწყობილი ბიძინა ივანიშვილის მიმართ. შეთანხმება საქართველოსა და იაპონიას შორის დოკუმენტს ხელი უკვე მოეწერა. შეთანხმება გულისხმობს იაპონური მხარის მიერ საქართველოს ეგრეთ წოდებული მოხალისეების მივლინებას სხვადასხვა სფეროში დახმარების გასაწევად და საქართველოში ეკონომიკური და საზოგადოებრივი განვითარების პროცესის ხელშესაწყობად. პროექტის ფარგლებში იაპონური მხარე ჩვენს ქვეყანაში მივლინებით გამოაგზავნის მოხალისეებს, რომლებსაც შეიძლება დახმარება აღმოუჩნდნენ ქართულ მხარეს კონკრეტულად განათლების, სპორტის, ახალგაზრდობის, კულტურის, სოფლის მეურნეობისა და საზოგადოებრივი განვითარების სფეროებში. ეკომიგრანტთა და საარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტოს დირექტორი წარადგინა ჯანდაცვის მინისტრმა. უწყებას ბესარიონ სიმონიშვილი უხელმძღვანელებს. 2019 წლის დეკემბერში შექმნილი სააგენტოს საქმიანობის ძირითად მიზანს დევნილთა და ეკომიგრანტთა მიმართ სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელება, მათი განსახლება და სოციალურ-ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებას წარმოადგენს. შეიქმნა დევნილთა და ეკომიგრანტთა მიმართულებით ახალი სააგენტო, ფიქსირდებოდა არაერთი მოქალაქის მხრიდან, კერძოდ დევნილების მხრიდან ამ მიმართულებით ჩვენი არაეფექტურობა, ვინაიდან ჩვენი საზოგადოებისთვის და სახელმწიფოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება დევნილთა კეთილდღეობა და ეკომიგრანტთა კეთილდღეობა, ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, რომ უფრო ეფექტური გაგვეხადა მათთვის და უფრო ხელმისაწვდომი ყველა ის საშუალება და ის ღონისძიება, რომელსაც სახელმწიფო გეგმავს ამ მიმართულებით. სააგენტოს მიზანი არის დევნილთა და ეკომიგრანტთა საცხოვრებელი და სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესება. სააგენტოს შექმნა კიდევ ერთხელ ცხადყოფს, რომ ჩვენ მოქალაქეებს ზესურნა, რომლებიც იძულებული გახდნენ სტიქიური თუ საომარი მოქმედების შედეგად დაეტოვებინათ მშობლიური სახლები, მთავრობის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს. ამის დასტურია აღნიშნული მიმართულებით სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი თანხების ყოველწლიური ზრდა. სიგნაღის მუნიციპალიტეტის სოფელ ქვემო ბოდბეში თანამედროვე სტანდარტების მესაქონლეობის ფერმა გაიხსნა. დაწესებულება გარემოსა დაცვა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა დაათვალიერა. ფერმა სახელმწიფო დახმარებით ერთიანი აგროპროექტის ფარგლებში აშენდა. პროექტში ჯამურად 15.200.000 ლარის ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 1.500.000 ლარი შეღავათიანი აგროკრედიტი იყო, ხოლო დანარჩენი თანხა ბენეფიციარის ინვესტიცია. კომპანიაში დასაქმდა 35 ადგილობრივი. ხარული ვარ, რომ ეს ფერმა ვითარდება და ეს არის ჩვენი პასუხი. ალბათ სოფლის მეურნეობის განვითარების კურსი ჩვენ გქონდეს მეტი, ესეთი წარმატებული, ასეთი თანამედროვე ფერმა იმისთვის, რომ პროდუქტიულობის საკითხი დავწეროთ და ვიყოთ მაქსიმალურად კონკურენტუნარიანი. სახელმწიფოს მხრიდან ქონა აქტიური მხარდაჭერა, გამოვიყენეთ სოფლის მეურნეობის მხარდაჭერის პროგრამა და ვისაგებლეთ 1.5 ლარიანი კრედიტით, 1%-იანი კრედიტით, ასევე მექანიზაციის მხარდაჭერის პროგრამით შევიძინეთ ის ტექნიკა და ის თანხმოვანი საშუალებები, რომლებიც გვეხმარება ფერმაში, ესე ვთქვათ, ქმედითა და აქტიურად წავმართოთ პროცესები. ზუგდიდში განახლებული საჭადრაკო სკოლა გაიხსნა. სამუშაოებისთვის 900.000 ლარზე მეტი დაიხარჯა. განახლდა შენობის კონსტრუქციული ნაწილი. მოეწყო დამატებითი საკლასო ოთახები, შეჯიბრის ჩასატარებელი დარბაზი, ადმინისტრაციის ოთახი და სანიტარული კვანძები. გახსნის ცერემონიას მსოფლიო ჩემპიონი ჭადრაკში ნანა გაფრინდაშვილი ესწრებოდა. ზუგდიდი იმსახურებდა იმას, რომ აქ ყოფილიყო კარგი საჭადრაკო კლუბი. ეს პროექტი მე დანახი მქონდა და დარწმუნებული ვიყავი, რომ აშენდებოდა. მე ვფიქრობ, რომ ტრადიციები, რომელიც იყო ამ ქალაქში და მთლიანად სამეგრელოში, ამას ძალიან ხელს შეუწყობს კეთილმოწყობილი ეს სახლი, აი ახლა მიმყოფები დარბაზში, ბავშვებისთვის, როცა ტურნირები ჩატარდება, ძალიან კარგი გარემო ექნება. ზუგდიდი არის საჭადრაკო ისტორიის მქონე, ტრადიციების მქონე ქალაქი. ორმაგად სასიხარულოა, რომ ამ სასახლეს ხალბატონი ნონას სახელი დაერქმევა. ეს არის ნონას ქალაქი, ჩემპიონის ქალაქი და დარწმუნებული ვართ, რომ ამ ქალაქში კიდევ ბევრი ჩემპიონი აღიზრდება. დედაქალაქის მთავარი ნაძვის ხე პირველი რესპუბლიკის მოედანზე საზეიმო დაინთო. ღონისძიებას თბილისის მერი ესწრებოდა. ცერემონიას წინ ახალი საბავშვო მიუზიკლის საახალწლო ექსპრესის ჩვენებაც უწყოდა. საახალწლო ღონისძიებები პირველი რესპუბლიკისა და ორბელიანის მოედნებზე 13 იანვრამდე გაგრძელდება.
მთავარი ნაძვისხე აინთო რეგიონებშიც ქუთაისის საახალწლო ნაძვისხე კოლხური მოტივებით გააფორმეს. ღონისძიება გაიმართა რაჭაშიც. ღონისძიების ზუგდიდის მთავარი ნაძვისხის ანთებას კი წინ უძღოდა და დრამერების შოუ, ასევე გაიმართა სპექტაკლი და მონაწილეობდნენ სხვადასხვა ანსამბლები. საბავშვო კონცერტიც გაიმართა თეატრალურ მოედანზე, ასევე საზეიმო ვითარებაში განათდა ოზურგეთის რაიონის მთავარი ნაძვისხეც. ღონისძიება ფეერვერკით დასრულდა. ნაძვისხე აინთო თელავშიც, მცხეთაში კი საახალწლო ნაძვისხის საზეიმო განათებას საბავშვო შოუ უძღოდა წინ. გავითარება ქვეყნის ფარგლებს გარეთ ახლა უცხოეთის სიახლეებით ვაგრძელებთ გამოშვებას. ფილიპინებში ტაიფუნ ფანფონს 10 ადამიანი ემსხვერ პლასტიკის ზონაში ქარის სიჩქარე საათში 190 კმ-ს აღწევდა. ძლიერი ქარის და წვიმის შედეგად რამდენიმე კუნძულზე მეწყერული ზონები გააქტიურდა. ფილიპინების მთავრობაში აცხადებენ, რომ დაღუპულთა რიცხვი სავარაუდოდ გაიზრდება. სააგენტო ფრანს პრესი 16 დაღუპულის შესახებ ავრცელებს ცნობას. ტაიფუნი ფანფონი სამხრეთ ჩინეთის ზღვის მიმართულებით გადაადგილდება. სტიქია იმ რეგიონებს დაადგა თავს, რომელიც 2013 წელს ტაიფუნმა ჰაიანმა გაანადგურა. ვლადიმერ ზელენსკიმ რუსეთიდან ელექტროენერგიის იმპორტის აკრძალვის კანონს ხელი მოაწერა. ქვეყნის პრეზიდენტის პრესსამსახურის ინფორმაციით, მთავრობას უფლება აქვს გააუქმოს აკრძალვა, რომ უკრაინის გაერთიანებულ ენერგოსისტემაში თავიდან იქნეს აცილებული საგანგებო მდგომარეობა. 2015 წელს უკრაინის ხელისუფლებამ რუსეთიდან ელექტროენერგიის შეძენა შეწყვიტა. იმპორტი განახლდა მხოლოდ მიმდინარე წლის სექტემბერში, მას შემდეგ რაც რადამ დაუშვა შესყიდვები რუსეთიდან და ბელორუსიდან ორმხრივი ხელშეკრულებებით. ისრაელის სამხედრო ავიაციამ ღაზის სექტორში რადიკალური მოძრაობა ჰამასის კუთვნილი რამდენიმე სამიზნე ობიექტი გაანადგურა. ისრაელის თავდაცვის ძალების ინფორმაციით, ისრაელის სამხედრო თვითმფრინავებმა ოპერაცია მას შემდეგ ჩაატარეს, რაც არაბული ანკლავიდან ისრაელის მიმართულებით რაკეტა გაუშვეს. სარაკეტო დაბომბვის სამიზნე ისრაელის ქალაქი აშკელონი გახდა. ისრაელის არმიაში აცხადებენ, რომ ღაზის სექტორიდან ნასროლი რაკეტა საჰაერო თავდაცვის სისტემა რკინის გუმბათმა გაანეიტრალა. განგაში სიგნალის ჩართვის დროს ისრაელის პრემიერ-მინისტრი პარტიულ შეხვედრას სწორედ ქალაქ აშკელონში ატარებდა. უსაფრთხოების ზომიდან გამომდინარე, ის დაცვამ თავშესაფარში გადაიყვანა. პალესტინელმა რადიკალებმა ისრაელის წინააღმდეგ ბოლო იერიშში 19 დეკემბერს მიიტანეს. ისრაელის თავდაცვის ძალები ირანთან კონფრონტაციისთვის ემზადებიან. გამოცემა ჯერუსალემ პოსტის ინფორმაციით, ამის შესახებ ისრაელის არმიის გენშტაბის ხელმძღვანელმა განაცხადა. მისი თქმით, ირანს ერაყში თანამედროვე შეარაღება თითქმის ყოველდღიურად შეაქვს, თუმცა ისრაელი ირანს სირიასა და ერაყში გამაგრების საშუალებას არ მისცემს. ისრაელის არმიის გენშტაბის ხელმძღვანელის თქმით, შემდეგ ომში მოქალაქეებს გაფრთხილების შემდეგ ისრაელი ურბანულ ზონებზე და ინფრასტრუქტურაზე მიიტანს იერიშს, რომელსაც ტერორისტები ისრაელის წინააღმდეგ იყენებენ. ლიბიის კონფლიქტის განსახილველად თურქეთის პრეზიდენტი მოულოდნელი ვიზიტით ტუნისში ჩავიდა. ტუნისის პრეზიდენტთან შეხვედრისას რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა განაცხადა, რომ მოლაპარაკებების მთავარი თემა ლიბიაში ცეცხლის შეწყვეტა და პოლიტიკური პროცესის დაბრუნება. ერდოღანის თქმით, ლიბიის მხრიდან თხოვნის შემთხვევაში ანკარა ჯარს გააგზავნის. თურქეთის ხელისუფლება ტრიპოლიში განთავსებულ საერთაშორისო და აღიარებულ მთავრობას უჭერს მხარს აღმოსავლეთ ლიბიას გენერალური ხალიფა ჰაფთარი აკონტროლებს, რომელსაც ტრიპოლის დაკავება სურს. გასულ თვეში თურქეთმა და ლიბიამ ორი შეთანხმება გააფორმეს, რომელიც საზღვაო საზღვრებს და სამხედრო თანამშრომლობას უკავშირდება. გამოშვების ბოლოს კვლავ საქართველოს უნდა დაუბრუნდეთ. აბას თუმანის შობა გალერეა ბაიაში ირაკლი ფარჯიანის სამსახელწოდების გამოფენა გაიხსნა. ექსპოზიციაზე 40-მდე ნამუშევარია წარმოდგენილი. დამთვალიერებელს შესაძლებლობა აქვს ნახოს ნატურმორტები, რელიგიური ნამუშევრები და აბსტრაქციები. გამოფენა 25 იანვრამდე გაგრძელდება. ირაკლი ფარჯიანის შემოქმედება და ცხოვრება დაკავშირებული იყო აბას თუმანთან. და აქ წარმოდგენილი არის მისი ორი ნამუშევარი, ერთი რეალისტური პეიზაჟი და მეორე ამ თემაზე შექმნილი ნამუშევარი რელიგიური ხასიათის. იმედი მაქვს, რომ თბილისელებს და არა მხოლოდ მათ, ჩვენი საქართველოს
მოსახლეობას და განსაკუთრებით ახალგაზრდებს მისცემს საშუალებას ეს ლამაზი გამოფენა რომ აზიაროს ფარჯიანის ხელოვნებას. მადლობა მინდა უთხრა ორგანიზატორებს და ყველას წინასწარ მივულოცო ახალი წელი და ასევე შობის დღესასწაული. გამოშვების ბოლოს ჩვენ ტრადიციულად უნდა გადავინაცვლოთ გადაცემა ნაშვადღების სტუდიაში და რა თქმა უნდა თემების შესახებ უნდა გავიგოთ. მოკლე ანონსკი მისი ერთ-ერთი წამყვანი მშვენიერი ნინუცა ორჯონიკიძე გაგვაცნობს. ნინუცა, მოგესალმები. ველოდებით შენგან თემებს, რაზე იქნება დღეს თქვენს გადაცემაში საუბარი. მოგესალმები ლიზა, დღეს ჩვენს მაყურებელს ტრადიციულად ბევრ საინტერესო თემას შევთავაზებ. მოდის ექსპერტი მოგვიყვება თუ როგორ უნდა შევიმოსოთ საახალწლო წვეულებისთვის. ფსიქოლოგთან ერთად ვილაპარაკებთ სიზმრის ფენომენზე, ვინ და რატომ ხედავს სიზმრებს და მოგვიანებით როგორ ვცდილობთ ძილში ნანახის ახსნას. ჟურნალ ოკეის მთავარი რედაქტორი ნინჩო ჯიბლაძე იქნება ჩვენი სტუმარი და ვილაპარაკებთ საახალწლო ნომერზე. მანჯი და მისი სტუმრები შემოგთავაზებენ ახალ და გემრიელ კერძს და დარჩით ჩვენთან. ჩვენ სულ მალე ვიწყებთ. წარმატებულ ეთერს გისურვებთ. მოამბის 12 საათიანი გამოშვება კი ამით დასრულებულია. ზუსტად 3 საათზე დაგიბრუნდებით ახალი ამბებით, ასე რომ დარჩით დროებით გემშვიდობებით.